სიახლელარი ვინისგან. Live Casino, მინიმალური ფსონი 10 თეთრი. სიტუაცია შესანიშნავ სარდალად, კარგ მებრძოლად და ღირსეულ მეუღლედ თამარეს. ამარმეფის მეუღლისა და ქართული ჯარის მთავარსარდლის დავით სოსლანის ეროვნება და ჩამომავლობა ქართული საზოგადოების ნაწილში დღემდე განხილვის საგანია. ამ საკითხთან დაკავშირებით მოსაზრებებსა და პოლემიკას ინტერნეტ სივრცეში სხვადასხვა ფორუმებზეც ხშირად წააწყდებით. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში გაუთვით ცნობიერებელი ზოგიერთი ქართველი ხშირად საუბრობს ბაგრატიონთა არაქართველობაზე, რის დამტკიცებასაც დავით სოსლანის ჩამომავლობით ცდილობენ, მაშინ როდესაც ისტორიული წყაროები საპირისპიროზე მიუთითებს. წერილობით წყაროებით, როგორც მაშე გიორგის დროინდელი მემატიანი, ანუ მე-19 საუკუნის ისტორიკოსი, ასევე მე-18 საუკუნის ისტორიკოსი ვახუშტი ბატონიშვილი, ცალსახად მიუთითებენ, რომ დავით სოსლანი წარმომავლობით არის ბაგრატიონი, ოსე ბაგრატიონთა იმ შტოს წარმომადგენელი, რომელიც სადღაც მე-19 საუკუნის შუა ხანებში დამკვიდრდა ოსეთში. ისტორიული წყაროების თანახმად საქართველოს მეფეს გიორგი პირველსა და ოსთა მეფის ასულ ალდეს ყავდათ ვაჟი დემეტრე, რომელიც საქართველოს ტახტის მემკვიდრე არ ყოფილა. დემეტრეს გარდაცვალების შემდეგ მისი შვილი დავითი ალდემ თავის სამშობლოში წაიყვანა, სადაც ქართველი უფლისწული ოსთა მეფის ასულზე დაქორწინდა და ოსთა მეფედ იწოდა. დავით სოსლანი კი მათი შთამომავალი გახლდათ. ასევე წერილობითი წყაროების თანახმად დავით სოსლანის დედა დავით აღმაშენებლის ქალიშვილი იყო. გარდაცვალების წინ გიორგი პირველმა თავის უმცროს ვაჟ დემეტრეს, რომელიც ვერაზროს ტახტზე ვერავიდოდა, საერთოდ უმემკვიდრეოდ ვარ დარჩენილიყო, დაუტოვა ანაკოფიის ციხე. ეს ანაკოფიის ციხე დემეტრემ და ალდემ ცოტა ხნის შემდგომ გადასცეს ბიზანტიელებს და თავად წავიდნენ ბიზანტიაში. აი შემდეგ ბიზანტიაში უკვე დემეტრე გარდაიცვალა და ცხადია ბიზანტიაში გაჩერება ხა ალდეს უკვე აღარ უნდოდა, მან გადაწყვიტა თავის სამშობლოში ოსეთში დაბრუნებულიყო და თავისი შვილიშვილიც წაიყვანა. ამიტომ წავიდნენ ისინი ოსეთში და ესე აღმოჩნდა გიორგი პირველის შვილიშვილი დავით დემეტრეზე ოსეთში, რომლის შთამომავალი იყო უკვე დავით სოსლანი. საქართველოში დავით სოსლანი თამარ მეფის მამიდან რუსუდანმა ჩამოიყვანა და თავად აღზარდა. თამარ მეფე და დავითი ერთმანეთს ბავშვობიდან იცნობდნენ. გიორგი რუსთან განქორწინების შემდეგ თამარის დავით სოსლანზე გათხოვება რუსუდანის სურვილიც გახლდათ. ორივენი არიან გიორგი პირველის შთამომავლები. თამარი გამოდის გიორგი პირველის შემდგომ მე-6 თავობა. ზუსტად მე ხლა არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით ასევე მე-6 თუ მე-7 თავობა გამოდის დავით სოსლანი, მაგრამ ამდენთან მეცნობილია მე-5 თავობის შემდგომ ათესავობა აღარ არის. მე-7 ნათლისგება, ისა ნათელ მირონობიდან, მე-5 ნათესაობიდან. თვის ეყვოდაო რუსუდანს, თვის ეყვოდა ნიშნავს იმისი ახლობელი იყო ძალიან აქ ნათესაური თვალსაზრისით და იმიტომ გაზარდა მან რუსუდანმა და რატომ? თვის ეყოდა მამის დისა მისისა დავითის ასულისა ოვსეც გათხოვილობისა მიზეზითა მოიყვანა საზრდელად სახსა შინა მისა. ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, ამ რუსუდანის მეორე მხრივ მამიდა იყო, რომელიც გათხოვილი იყო აქ ოვსეც, იმისი შვილი იყო ეს დავით სოსლანი. და რუსუდანის მამიდა ვინ იყო? რუსუდანის მამიდა იყო დავით აღმაშენებლის შვილი, ერთ-ერთი ასული, რომელიც მან გათხოვა ოვსეც. ისტორიული წყაროების თანახმად დავით სოსლანი ქართულ ჯარს თითქმის ყველა ბრძოლაში სარდლობდა და ქართველთა ლაშქარი მისი მეთაურობით პრაქტიკულად ყოველთვის იმარჯვებდა. ჩახრუხაძის თამარიანში სოსლანს ავტორი მხნესა და ბრძენს ძმათა შვების მოუკლებარეს, ეფრემის ძირთაგან აღმოჩენებულსა და ეფრემის ძირთა ისართა მთლელს უწოდებს. დავით სოსლანმა თავის თავზე აიღო მხედართმთავრობა და ყველა მნიშვნელოვან ომში თვითონ დავით სოსლანი უძღოდა საქართველოს ლაშქარს და მის ხელმძღვანელობით არის მოპოვებული უმნიშვნელოვანესი გამარჯვებები, როგორიც არის შამქორის ბრძოლა, ბასიანის ბრძოლა, როდესაც მაშინ პრინციპულად წდებოდა საქართველოს პოლიტიკური მომავლის საკითხი. როგორც არის ერთ სულ და ერთ ხორცს, ესე იყვნენ დავითი და თამარი, იმიტომ რომ არანაირი წინააღმდეგობა არ ჰქონიათ, არანაირი დაპირისპირება არ ჰქონიათ, ყველაფერი კეთდებოდა ერთად. მიუხედავად იმისა, რომ დავით სოსლანს ოფიციალურად არასდროს არანაირი ტიტული არ ჰქონია, ის ძალიან გავლენიანი კაცი იყო. დავითის
არა ქართველობა წერილობითი წყაროებით არ დასტურდება, მაგრამ ისტორიკოსების მცირე ნაწილს თამარ მეფის მეუღლის ქართველობის დამადასტურებელ ჩანაწერებში ეჭვიეპარება. ისინი მიიჩნევენ, რომ აღნიშნული ფაქტები ჟამთა აღმწერლებმა ისტორიულ დოკუმენტებში ბაგრატიონთა სამეფო დინასტიის დასაცავად გამიზნულად შეიტანეს.